და Fuck. ღმერთს მადლობა. ღმერთს მადლობა. მაგრამ კიდევ უნდა გადავიღოთ ეს სახლიდან. Это один из самых ხო არ популярных, დავლიო? можно сказать, и самых ხო არ большим დავლიო? выбором мест прокат лыж. И давайте зайдем, спросим, как у них дела. Я чуть-чуть отдохну от того, как катаюсь. Устали ноги. Я их знаю. Эту девушку Мариам зовут. გამარჯობათ, მარიამ. გამარჯობა გაბრიელ, როგორ ხართ? მე კარგად ვარ, გაიხარე. თქვენთან როგორ არის საქმეები? ჩვენც კარგად, არა გვიშავს. გვიხარია თქვენი სტუმრობა. დიდი მადლობა. Для моих подписчиков расскажи, რა მდგომარეობაში ხართ. ხალხი როგორ არის? საქმეები როგორ მიდის? ნორმალურად მიდის, ვინაიდან გუდაური არის ერთ-ერთი პოპულარული სამთო კურორტი. შესაბამისად, ჩვენ ისევ კვლავ ვაგრძელებთ სხვადასხვა ეროვნების ტურისტების მასპინძლობას. თუმცა, რასაკვირველია, არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, ზოგიერთ ქვეყანაში საომარი სიტუაციაა. ჩვენ ვუთანაგრძნობთ ყველა ქვეყანას და გვინდა რომ იყოს მსოფლიოში მშვიდობა. რასაკვირველია, ამ ერის ტურისტებმა საგრძნობლად იკლეს გუდაურში, თუმცაღა ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამჯერად ისევ გვყავს ისეთი ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნიდან და fuck. ღმერთს მადლობა. ღმერთს მადლობა. მაგრამ კიდევ უნდა გადავიღოთ ეს სახლიდან. უნდა დაიჭირო ტელეფონის გვერდზე შპარგალკა გარეში და უფრო მაგარი იქნება. არ გინდა არაფერი, არ გინდა არაფერი. აი ეგრე არაბუნებრივი იქნება. გუშინ კარგ ხასიათზე ვიყავ. ეხა ეს ჩავალ, ამოვალ და ეხა გადავიღოთ ახლიდან. რაღაცა უნდა დალიო? Она хочет, видимо, что-то там подкрепляющее, бодрящее выпить. Кофе, надеюсь, не алкогольный напиток. ბატა, მოდი აბა შევარწყათ ერთი ჭიქა. ბატა.